Then market internet is not available. Me telephone number is command missable. You can also get telephone number. Me mistress, me some market mobile command margin is in our machine. Then you edit to show how it looks. Some software is window. Then she must have this. The fabric a bit. Ah, say bit. Me can try to arrow it. She must have fabric. The Sasan software are window. So that normal window there are. მე მეორე დღეს ამირეკა და მიხრა კათოლინდო არის პიცერიაში სამსახური და ხელფასი არის 1200 ლირა. ხელშეკრულება და ის რაღაც ახლა ოფიციალური რაღაც არ დაუქვემდებიათ მას. რაღაცები თვითონ ქონდა ის რაღაც ბლანკი, რაღაც შეგავსებინეს იქ რაღაც ბლანკები ვიცი არ ვიცი რა, რაღაც ან ფუცელი, რა სამსახური გინდოდა, რამდენლარიანი გლირიანი გინდოდა და ესეთი რაღაც. პირობები დაგოქცეს, როგორი პირობები უნდა ყოფილიყო ამ პიცერიაში, პიცერიის ზემოთ სახლი იყო, სადაც შომლები უნდა ყოფილიყავით. და ან ფული გადავიხადით მან თითო ადამიანმა, ანუ სამმა კაცმა გადავიხადეთ 250 ლარი მარტო. არ ვიცი ისე ალბათ იმიტომ რომ ვიცი სამსახური გვიჩობოს, მე ამ ბლანკების შევსებაში კიდე 10 ლარი და ბილეთები კიდე სხვა. ფლიანობაში ჩვენ აქ წამოსვლა მანდ გადახდა და ბილეთები ენას დავიდა 450 ლარი. ვიცხა რომ ასე ჩამოვიდით აქ ქაზბატონი დაგხვდებოდა მიგვიყვანდა სამსახურში, მე მოვხედავ და გვაკონტროლებდა როგორ ვიყავი, თუ არ მოგვეწონებოდა მე სხვა სამსახურში გადაგვიყვანდა. მაგრამ მიგვიყვანა მანდ გაგვაცილა და შო ჩავდექით ავტობუსში ჩამოვედით და აქ სადაც ავტობუსი გაჩერდა დაყვდა ერთი ქალბატონი და ამან წამოდითო ანუ დაგვეყვანა თავისთან. ო ან სამსახურში და მიგვიყვანა და მე ვთქარი როი მედია მე ვთქარი ახლა როგორ გიცხრეს ყველაფერი ესე იქნება. რა გიცხრეს ამ ქალბატონს და მე ვთქარი პიცერიაში ხომ მიდიოდა. კარგი და ისე რა ლაპარაკობთ რა პიცერიაში. ვიცხრაო პიცერიაო მაგათო. მე ამ ქალბატონმა მე დაგვიყვანა სასახლში და აქ ალბათ ეს ხალხი აყოფილი ხო აქ ვინც დაგხვდა არ ვიცი ალბათ თავჩემოდის ქუჩაში. აი ეს არის ამ ქალბატონმა მაგას უთხრა რომ იყო სამუშაოები მხოლოდ ფაბრიკა. მაგრამ მაგაცმა მაქედან ჩვენ მოგვაწყვეს რომ წამოვსულიყავით, იმიტომ რომ იცოდნენ ჩვენ ფაბრიკა არ გვინდოდა. აქ გიჩქა ამ ქალბატონმა რომ მე საერთოდ არ მიჩქავს რომ პიცერია მქონდა. მე მხოლოდ უთხარიო რომ ფაბრიკებში არის სამუშაო, პიცერიებში არ არის ჯერჯერობით და არც მაგ მან ადგილიო. თათული მე თათული არ დამელაპარაკა, მე მაგი მისი ქმარი მელაპარაკა ტელეფონზე და რომ მე მოვთხოვე პასუხი რომ მეთქი სად არის ეს სამსახური რომელშიც გამომიშვი და რისთვისაც გადავიხადეთ ამდენი ფული და წამოვიდი ამ ქალაქზე მე ვთქარი სად არის ეს პიცერია, სად არის ეს 1200 ლარი მე ვთქარი. მაგდე სიტყვაზე ვერ გამსა პასუხი რაღაცებიდან დაიწყო და აქეთ ჭუბი დამიწყო. მე აქეთ რაღაც იმუქრებოდა რომ თქვენ ორანდეს ლაპარაკობთო, მან ჩამოვალო და მან დაგტოვებსო და რაღაცეები. 1200 ლირის ნაცვლად დაქ სამსახურში დაიწყეთ მუშაობა 650 ლირიაში. ხო, დააბრუნოს ის ფული, რისთვის რაც გადავიხადეთ ოღონდ ტყუილად. არაფერი არ გამიკეთა მაგარ საერთოდ. აქ თუ სამსახური რაღაცა ეხა სადაც მუშაობ, ეგ მაგისი დამსახურება არ არის. ეს არის, ეს სამსახური არის ამ ქალბატონის, რომელმაც მთელი დღე იარა აქეთ იქით და რაღაცა გვიშოვა. თორე ჩვენ ერთ ფული ქართულის გამივეცით სულ ტყუილად. აბსოლუტურად სუნთელი ფული რაც მივეცი. ქართულის 450 ლარი დააბრუნოს სუნთელი უკან. და აქ მეორე კიდე დამუქრებები და კიდე რაღაცები არ უნდა დაიწყოს მაგარი პირიქით.